ჩემთვის პირადად ძალიან საყვარელი თქვენთვის. ჩემთვის როგორი საყვარელი თან ნათესავი არის. აბა. და მაყურებლისთვისაც ანუკა მურვანიძე, რომელსაც ესეთი გრძელი რეგალი აქვს, ვიზაჟისტი, მხატვარი და გრიმიორი. გრიმიორი მე ძალიან დიდი ხანი არ გამიდია. რამდენი დარჩით დღეს გრიმიორები თბილისში? ბევრი ხარ. კი, დიდებით უკან. და კარგია, მიხარია. მადლობა ანუკა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი. მე მადლობა, რომ გამიძახეთ და მოვედი. მე ანუკას ვეძახი მარტო მხატვარს პირდაპირ, იმიტომ რომ აი ანუკა რო ხატავს, გრიმი იქნება ეს თუ ვიზაჟი იქნება, აი მართლა გონია რომ რა ვიცი, ტილოა. აი მე მადლობა. ანუკა ის ხატავს რაღაცა, ხო, რამდენი ვიზაჟისტი არსებობს გიკეთე. აი ანუკას თუ რო ზივარ და აკეთებს თავის მეიქაპს ან გრიმს ან ხომ იმუშავე ანუკასთან. აი რაღაცნაირად ისე აკეთებს, უკვე გულმა ხატავს შენზე, რაღაც საოცრად. ხატავს თან არა მარტო კლასიკურ მაკიაჟს აკეთებს, რითიც ხშირად ქალები თავს ვიწონებთ. კინოგრიმი, რომელიც ძალიან რთულია და რაღაც სკრუპულოზური სწავლა და ალბათ ძალიან მეური რამ ჭირდება იმისთვის, რომ ჩვენ ის ეფექტი მივიღოთ, რასაც შენ აკეთებ, მაგრამ ეს მოდი ცოტა გადავდოთ. კი ბატონო, ხო. დავიწყოთ ოჯახით. სულ ფიქრობ, რომ აი შენი ოჯახის წევრები სათითაოდ რომ მოვიყვანოთ ჩვენს გადაცემაში, ალბათ ორწლიანი, სამწლიანი ციკლი დაგჭირდება, რომ ყველა ერთად ვერა მოგწუდით, ხდება მოგიჩენთ. ხო, შემთხვევაში ეგერთი ვიცი, რომ ეზეთ კედლები უნდა გავწიოთ. უნდა გავწიოთ, ხო, მაგ ამბობდა, რომ დაახლოებით 200-მდე ვარ და ერთ-ერთ შენს ინტერვიუში წერია, რომ ბედნიერი ვარ, რომ გავჩდი ოჯახში, რომელიც ღმერთმა ჩემთვის გაიმეტა. ოჯახი შენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ჩანს. საერთოდ მე მგონი ყველასთვის ოჯახი მნიშვნელოვანია, მაგრამ იცი რა არის, აი სუ რაღაცა ხო ხარ, თინეიჯერობის პერიოდში რაღაც სუ რაღაცა სუ მაყოფილო ხარ და რა. ახლა ისეთი უკვე ასაკი მაქვს, მე მოციფული, ხო, მოციფული, მივხვდი, რომ აი ამაზე კაი და ამაზე დიდი ბედნიერება, რომ კი, ყოველთვის ხო გიყვარს შენიანები და პატარაობები და დედა მამა ყველაფერი, მაგრამ ხვდები, რომ სამხელა ბედნიერება, რომ თითოეული ოჯახის წევრი არის ისეთი შენი მასწავლებელი, ისეთი შენი მეგობარი, ისეთი შენი ერთგული, ასე ვთქვათ, ყველაფერში რომ მოყვება, განცდაში, სიხარულში და ამაზე კარგი სამეგობრო გასაგებია, რომ კიდე მე ერთმა ძალიან კარგმა ადამიანმა მითხრა, ოჯახი, რომელშიც ჩდები შენი ოჯახია და მე არის შეძენილი ოჯახი უკვე სამეგობრო. ეს შეძენილი ოჯახი კიდე სხვა ამბავია, მაგრამ ის ისე ვქო ინტეგრირებული რაც არის და რაც მოყვება, ეს არის დიდი ბედნიერება და ამაზე კარგი და აი თინეიჯერებს მინდა რომ ვუთხრა, რომ ამაზე კარგი არაფერი არ გექნება ცხოვრებაში. თუმცა ეს სიყვარული გიყოლებს, მაგრამ ეს სიყვარული რაც არის, ოჯახის სიყვარული არის ყველა ეს წმინდა ნამდვილი და აი რაც არ უნდა გააკეთო ყველაფერში, რომ აი ესე აბა არ დავარდე. ხო, ჩემი აზრითაც ყველაზე დიდი მხარდამჭერები ალბათ ოჯახში გვყავს, არა, ყველანაირი რო უყვარვართ და ყველანაირს რო მიღებული ხარ ისეთი როგორიც ხარ. მიღებულობა არის ისეთი მოგუმი. კი, ხანდახან კი არის რაღაცა ისე რო კომენტარები ხო ისი დედითგან. ახლა მაგის გარეშე არ გამომდინარე. მაგისგან გარეშე, მაგრამ ნუ საჭიროა ეტყობა, იმიტომ რომ უფრო მემაში ხარ რა. კი, დაჯღანებ რომ მეთქი, აი რა რაც ვარ ეგავარ, მართლა რაც ვარ ეგავარ. მაგრამ დედა ეხლა მე ძალიან ერთ რამეს ვიტყვი, მაგას დაეწყო ეხლა ეს ბოლო პერიოდი, გასტორების პერიოდი, რომ გვისტორებს რაღაც ახლა. ეხლა პირველად დაიწყო ეს ცხოვრებაში. უი, გვიან დაუწყია. ძალიან. ესე იგი, როგორ კმაყოფილი იყავი ჩვენ, რომ თინეიჯერები ვიყავით, ეხლა და მემართა მეთქი მოყევი. რა მოხდა ისეთი? და რას გისწორებთ? Ну, აი, ну, პასაცმოს მესულ, იმიტომ რომ მე როჩკა და დავრივარ და გადარბენებზე ვარ ხა, ან ეს როჩკა ჩამივარდები. აი, ესე გამისტკრებს ყველაფერს, ესე ეთიოპია. კაი მეთქი რა, მიგურებს. მე რაღაცა დავშვით მეტყველებაში, მე ხო მაინც რუსულენოვანი ბავშვი ვიყავი და ძალიან ბევრს შეცდომას ვუშვებ ქართულ ენაში და ხო, ჩემეზე კარგად იგრე მეტყვი. კაი, ამდე არ გაღელვებდა და ეხა რატო? და საჭიროა, აუცილებელია დედის რაღაცეს აქცენტები, რომელსაც გიკეთებს. ესე იგი საჭიროა ეს ყველაზე მეტად ეს მის დედას შენი შეცდომა. სხვა არ გეტყვის, იმიტომ რომ სხვა ვერ გაგიბედავს. ვერ გაგიბედავს. ხო, მაგრამ ნახე, ყველა ერთნაირად ვერ ზრდით ბავშვებს, იმიტომ რომ ყველას რაღაც ჩვენი ალგო ინსტინქტი და ასე შემდეგ გვაქვს. ძალიან ჩამრჩა მაკას ნათქვამი. მე ანუკას მთელი ცხოვრება ვაძლევდი უფლებას დაცემისო. ანუ ის მუდმივად იყო დამკვირვებელი, გიყურებდა და რომ ხედავდა, რომ აი ანუკა უნდა წაიქცეს, განა გეხმარებოდა, პირიქით გეხმარებოდა სხვანაირად. გაძლევდა უფლებას წაქცევით. ამან ჩემში ძალიან ბევრი რამე შეცვალა და სხვანაირად შევხედა რაღაცა. აი ნახე, ეგ არის ეს პირველი თერაპია მაკას ეგ იყო, როცა ჩვენ ივედით რეაბილიტოლოგებთან და თქვენს ფონდაჟერ ჩემში. ანუ ეს აქედან დაიწყო ეს ვაძლევ უფლებას წაქცევით. ანუ უნდა დაცემა და ადგომა როგორც ფიზიკურად ესე მორალურად უნდა იყოს.
ეს დავარდნა მე არ მეშინოდა მე არასოდეს, იმიტომ რომ ვერ ცემოდი, ეხაც რა რაღაცა ხო, რა დაბურჯიკები და მე მეყვესამ. ეცემ ხოლმე. დაფრინა. რა სხვა? რა სხვა? ჩემი ანუ. თან კურიოზები ისტორიები მაქვს აი ეს ტონა და რეალურად ეს თვითონ აი იცი რა, self management-ი მაქედან ჩდება, რომ ეხლა აი ხა ეს უნდა ვქნა, ეხლა ეს უნდა ვქნა, ავდექი წავედი, всё. და თან ხახახა გავიცინე, იმიტომ რა ვფერზე. ნუ დაბურჯიკდი, ნუ მე რა თქმა უნდა წაბურწიკების დედოფალი ვარ და აი ეს მომენტი რომ როცა მე რეაბილიტაციაში რო ვიყავ ჩეხეთში სხვათა შორის სპეციალურად კრავდნენ ხოლმე ხელს რომ ჩვენ დავარდნილიყავით ეხა ადექი ანუ ადგომა ფიზიკური რა თქმა უნდა როგორც ვარჯიში ასევე მენტალური რომ ნუ გეშინია რომ და ეს პირველი რაც იყო დედაცაც ქონდა ეს დავალება რომ რამე რომ მოხდება ნო უნდა იყოს თვითონ და მაკასაც ქონდა ესეთი რეაქცია და მაკა ძალიან ისეთია ხო მიმღები შვიდი წყნარი და ყველა ჰა ეს ნუ თვითონიზავს ისიც რაც უნდა გააკეთოს. არა და მე ცოტა სხვანაირად გავიგე მაგას ნათქვამი. მე მეგონა რაღაც ცხოვრების შეცდომებზე რაღაცა პირადი დრამები შეიძლება ყველგან ხო? ეგ არის როგორც თქვი, როგორც ფიზიკური ვარნა ისევე ხო, მენტალური დაცემა და ადგომა უნდა იცოდე ადამიანმა და მე ფიქრობ რომ ეს იყო ყველაზე დიდი ლაიფჰაკი რაც მივიღეთ ცხოვრებაში, იმიტომ რომ თუ არ იცი ვარდნა, ესევე იქიდან ადგომაც არ იცი. და ეს ძალიან სერიოზული და კარგი რამე, მე მგონი ბავშვებს უნდა ვასწავლო. შეშოს ასწავლე იგივე, რომ იცი რა არის, ცოტა სხვანაირი ტიპი იყო ყოველთვის რაღაცა, აი იცნობს რომ სკამშვიდი, ძალიან შვიდი, უშვიდეს ადამიანი. დედა ჩემს გავს ძალიან, ეს ნერვი არ შეუტოკდება და მუშტი რო ნერვი შეუტოკდა, მაგრამ შუმათ არის. მე ვარ უფრო ქოთქოთა გურული და ის არის ესეთი გაბალანსებული მაკამბა. მე არ ვარ გურული და მეგრელის ნაჯვარი. არ ვიცი, მე მგონი რაჭველი ვარ. აბსოლუტურად აი ეს სიმშვიდის ის არის რა ქვია. ნუ ვერ ვისწავლე ეგ დედისგან რა გამ. აი ეს არც არის საჭირო მაგისწავლა. ესეთი ფანტასტიკურს. აი ჩვენ ხო ვამბობთ ხოლმე რომ აი კორიფეები. აი ამ კორიფეების ოჯახში დაიბადე, გაიზარდე. პასუხის მგებლობა და როგორ აღიქვავდი? აი რა ეხლა ჩემთვის ქალბატონ მედეას რო ბებოს ეძახდი, მე გაშტერებული დაღებული უყურებდი. ხო, ხო ხდება ეს. ბებოს რატო ეძახიან? ცირა არის ძალიან სწორი რაღაცა ეხლა ახსენე რომ ნამხელა პასუხისმგებლობა იყო ეგეთი ადამიანის შვილიშვილი და შვილი. არ გაკუფლება ნაკლები იყო, არ გაკუფლება ნაკლები გააკეთო, ნაკლებად გიყვარდეს, ნაკლებად ყურადღება მიაქციო საზოგადოებას. აი შენ საქმეშიც საქმეში ხო საერთოდ და აი ცხოვრებაშიც ხო ხა მე პატარა რო ვიყავ მედიკო ბებია იყო და ჩეულებრი ბებია იყო რა თქმა უნდა ვიცოდი რომ სცენაზე იდგა მიყვარდა მისი სპექტაკლები მაგრამ ეს იყო აი სამსახური იყო ჩეულებრი როგორც ნორმად მივიღე აბსოლუტურად და მედიკოც ეგეთი იყო რომ არ ქონდა ის მომენტი რომ აი არტისტი იჯდა სახში ხო იყო ბებო რომელიც გიკეთებდა გემრიელ საჭმენებს სხვათა შორის ყველა მეგითის მაგარი მზარეული იყო და უცბად რომ გავიზარდე და მივხვდი ვინ არის სახში და რანგის მედიკოს და კოტეც და კოტეც დღემდე მნანობ და ვიცოდი რომ ვინანებდი კოტე მეუბნებოდა სანამ თუ ცხალე ვარ მოდი რომ ბევრ კარგ რაღაცას მოგიყვები მე მაშინ ხარი მიკრო და თაფში სადღაც ხალამე ხარ რაც ფიქრობდი რომ კოტე აღარ იქნება აი მე ხო არა მაგას მართლა ვფიქრობდი რომ კაი მეთქი როდის აპირებს დასვას ეგეთი ხონდა და ძალიან მალე მოხდა ეგ და აი სანამ არიან დიდები ჩვენ ცხოვრებაში უნდა ძალიან ბევრი რამე ვისწავლოთ მათგან, იმიტომ რომ ისეთი ის კი არა რომ მორალისტა კითხვა, არა, ი რაღაცები რაც ძალიან მნიშვნელოვანია მე შენ ცხოვრებაში და მithumetes აი ეს პასუხისმგებლობა უფრო მე მოდის რომ ხვდები რომ უნდა იყო ყველაზე მაგარი, ანუ უნდა იყო მაგარი, ამბიციურად ყველაზე მაგარი კი არა, უნდა ხო მაგარი და შენი უსაყვარლესი ადამიანებისგან უნდა აიღო ძალიან დიდი ცოდნა და სკოლა. აი ხო მარა შენ განსხვავო შენ ფუფუნება ის რაც შენს ოჯახში ხდება ეს ყველა შემთხვევაში ასე არ გამოდის თქვენ აი არ ვიცი მე მგონი რადიოში იყავით სტუმრად შენ და მაკაი ყურსმის მტევანი ვითხარ დახუნძლული ყველას გაქვთ თქვენი როლი თქვენი გემო თქვენი ფერი და ერთი მთლიანობა არის ხო თქვენ ამ ყველაფერს აკეთებ. ეს არის მედიკული თულია ერთმანეთის გათვალისწინება, ალბათ, ხო? ყველა ითვალისწინებთ ერთმანეთს, ხადია. ნებისმიერ მომენტში თქვენ ცხოვრების იქნება ეს, ვთქვათ, შენი პროფესია თუ უბრალოდ სადღაც ქუჩაში რაღაცა პატარა
არ ვიცი, მეგობრებთან შეხვედრა ინციდენტი. ხო, აი ნახე, შენც ამერიკე მითხარი, მამაკას გარეშე მოხვალო, აი მახსოვს ეს ფრაზა და მეთქი კი როგორ არის. მამაკასთან ერთად იყავი და ვიფიქრე ისე. არა, ხო ისე თუ არ დადიხარ ლედის გარემო და მოკვდება. ისტორია რასაც ამბობ, კი? აი მეთქი, ხომ მე როგორ არა, მოვალ მეთქი, აბარა. იცი რა არის? კი, ვართ მართლა, აი ძალიან ერთად და ერთად ხო. სამწუხაროდ ყოველ დღეს ებერ ხედავთ ერთმანეთს, იმიტომ რომ გასაგებია რუტინა და ცხოვრება. მართლა, აი კიდე ნახე, სამაგალითო მყავს კიდე ახალი თაობა ბავშვებში. არ შემიძლია ეს ვახსენო. არ ვახსენო. აი ჩვენ ხო ნახე ნატო და უშო თავის საქმეში ვინც არ ვიცი, ნიკუშა იქ ის და ნიკუშა მკუშვილი ეს, მაგრამ ჩვენ ხა ჩემი არ ვარ შემიძლია მაგრამ ჩვენთან ცხოვრობ. ხო და ნიკუშას მოვაყოლე ამ ყველაფერში. იქ დეიკო იქ ეკა იქ თეონა და თელი ჩვენი დინასტია. აი ეს თაობა ნიყავით კარგები, მაგრამ ეხა უკეთესები წამოვიდნენ დათა. დათა არ ვიცი, თუ სხვა პლანეტაზე გაყვანეტაზე ეხა მანიუ მოდის კიდე რომ მანიუ რომელიც კიდე თალკეს სხვა პლანეტაზე და მართლა საშინელად პასუხისმგებლობიანი პირობებია და საქმეს უდგება ისე პროფესიონალურად რომ მე პირიქით კიდე ფიქრობ ნახე რაღაც ამან ისეთი რაღაცები თვითონ უნდა და სულ ვაკვირდები ისე აი მიტყვი რუსულ სიტყვას პლანკა ხო აი ეს არ წევს თამაშს არ მაგალი ხო აი არ ჩამოდის არ ჩამოდის პირიქით აკაობა უფრო აქცია ზევით და უფრო ისე რო ხარი რო ეს ურჩევნია მამუს აი ხო ზუსტად მაგრამ თან არის ტონუსში ვართ ალბათ ყველა ჩვენ როდესაც ჩვენი შემდეგი თაობა ჩვენზე ბეროდ გახსნილები ჭკვიანები მოქნილები ხო აი ჩვენსაც გაია ისეთი შენი შვილი აი ხო და ის კულისებშია როგორც მე ჩვენ კულისებში ვმუშაობთ მაგრამ ვიცი რომ თავის საქმეში არის ძალიან ძლიერი და შვიდად წყნარად ძალიან დალაგებულად ჩვენ დამეგობრობთ და ვლაპარაკობთ ჩვენ საქმეებზე და წლის არის ახლა ბოდიში 30 ხო და მოდი გავსვათ წლის ასმულა ხო, მაგრამ ეს ხო პატრა ბაღანას გავს, მაგრამ ნუ ბაღანა აღარ არის. ინდიკაცია და ისეთი ისიც სამაგალითოა ჩემთვის. ის კი რომ აი მე ჩემი შვილი და ეს დედა არ ვარ, რომელიც ზედმეტად აქვს საკუთარ შვილს, მაგრამ ვიცი რომ ჩემილია დავაკნო, ჩემილია რამე რომ ჭირს ამას, ეს არის ჩემი ისე ვთქვათ პატრონი და პასუხისგებლობის უნარი აქვს ბევრად მეტი ამას საკში ვიდრე მე მაგას აქვს. ეხლა სხვანაირად მაგრამ ხო მაგრამ რაღაცა მაკა დედა მაკა და ანუკა დედა. აი რამა სულ რამახსოვს ხოლმე, იცი? აი მაკა რომ მოდიოდა ხოლმე, აი მაკა ხვდებოდი გადაცემებში, შვიდი გასწავლიდა, ხო, წამყვანი ხო არისო, მაგრამ შენ წამყვანს გასწავლიდა კულტურას. იმიტომ რომ იყო იქ რაღაცა ისეთი ყვითელი თემები, რომელსაც ეკითხებიან ბერეთყოდი, ვერ გაუბედავდი. იმდენად დახვეწილი, იმდენად აი ძალიან გონიერი. აა როგორი დედა იყო და როგორი დედა ხარ? ანუ აი აქ განსხვავება არის თქვენ შორის. ძალიან დიდი განსხვავება, ამიტომ რომ მაკა იყო გეტყვით ის სამაგალითო დედა, რომელიც ახერხებდა დილიდან ბაზარი მოეთავებინა. სადილი და ყველაფერი გაეკეთებინა, ასულიყო რეპეტიცია და საღამო სპექტაკლი ქონდა და ეს შუალეთში მოსულიყო და კიდე შეემოწმები და რამდენად ჩვენ სუფთად ვართ, კარგად ვართ, სარეცხით, აი დიასახლისი 100 მილიონ პროცენტიანი, ესე ვიტყვი. თან ვარსკვლავი. ვარსკვლავი. თან ვარსკვლავი, ლამაზი, ლამაზი. როგორი თან ისეთი კაცმაიც საოცარი კარგი გემოვნება და ყველაფერი. ეს დიდი სათვალეების ქერათ მასში რომ შეიღებათ მას საერთოდ ძალიან ლამაზი იყო. და ჩვენთვის მაგალითი იყო, ეხლა ვამბობ, აი ამდენს ჩვენ არ ვაკეთებთ პირდაპირ გეტყვით. კი, ყველაფერი არის ოჯახით, მაგრამ მე იმდენს ვმუშაობ უკვე. მე იმხელა სხვანაირი თაობა ვარ ჩვენ, ხო? ჩვენ ასმაგი მუშაობა გვჭირდება, რომ ის დავაკმაყოფილოთ თუნდაც იგივე ფინანსურად ჩვენი ოჯახი. კი ბატონო. აი ამ იმაში რომ მოდიხარ და კიდე ხარ რაღაც და პირდაპირ ახლა შენი ჯირი მე. ასე წვევი და მორჩა. თუმცა მაკამ უარი თქვა, კომპრომისზე წავიდა თავის დროზე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არ მოკლებოდა ოჯახს, ხო? არა, უარი თქვა, მაგრამ ცირდი ის პენსიაზე გავიდა ცოტა ადრე და თა როგორ ცოტა
ადრე, ხო? დათას გამო. ცოტა ადრე, ხო? მაინც კომპრომისზე წავიდა, ხო? არა, უკვე ისე გადაირია შვილიშვილზე, რომ თქვა რომ აღარ მინდა არაფერი და სპექტაკლი ითამაშა სპეციალურად დათასთვის. არა, მაგარია. ხო. სპექტაკლი დათას უნდა ვაჩუქო სპექტაკლიო და ეს იყო მის აი ნუ ფაქტურად ნუ შეიშალა და რო დამახსოვრებოდა ხო? და ეს პატარა დადიოდა და ბებო ბებო ყიროდა იმაში რა ქვია დარბაზში ისმოდა მთელ დარბაზში ამ ტრიპინი და ხო და აი იცი რა არის მაკა მაკა მე ოჯახე არის ისეთი რომ აი ოჯახის იქით ვერაფერს ვერ აი გადაკეტილია ყოველთვის მაგ თემაზე ჩვენ მოგვიწია მაინც აი კიდევ რაღაც ამდენ რამეზე მუშაობ დიმო, ხოდა შეიძლება 90-იანებში ცოტა გიჟები დავკროდი და 2000-იანებში სულ აქტიური ვარ და იმიტომ რომ სულ მაგის მის ფოთაშევრისის მქონდა რომ აი არაფერი არ დამაკლო ოჯახს. აჰა. რომ მარტო ვიყავი ყოველთვის და მარტო ქაჩავდი მაგას და არ დავშოთ გუგერში მდგომი, ვიტყვი პირდაპირ არავინ არ მყავდა ეხა. კი, მე ხმარებოდი მშობლებს, მაგრამ მე ვიყავი მაინც ლოკომოტივი და მე მყავდა ჩემი ოჯახი წინ. და მე ვფიქრობ რომ აი ამ მე ამით გავაკეთე ეს ყველაფერი. უბრალოდ მე ხა ვერ ვიტყოდი რომ მე ვიყავი სასწაული მზარეული და მოგეწყვეთ, მაგრამ თუმცა ცუდად არ ვაკეთე. მაგრამ უბრალოდ აღარ და აღარ მქონდა. ხო, მაგრამ ანუ შენ ძალიან დიდი რამე გააკეთე, სახლში თქვა თუ შეიძლება ბორში არ გაგიკეთებია. ასწავლი ხალხს. ამ ხელა საქმეს აკეთებ. მე არ მინახავს ღონისძიება, სადაც შენ არ ახარ წარმოდგენილი შენი საქმით. რატომ მიხვედი ამ პროფესიამდე, გრიმიორობამდე? ეს არის ჩემთვის პირადად. ჩემთვის ერთ-ერთი პირველი იყო. ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი. ცნობიერებაში რომ ახსენდება პირველი ხა გრიმიორი კი რა თქმა უნდა, აი ვიზაჟიც რომ ახსენდება ანუკა, ანუკა მურვანიძე მეტი არ ვიცი. აი ხა უკვე კი მას იმ დროს ლაპარაკობ. ხო, რა ესე არის თავის საქმეში და რა გავაკეთე? ვაი, ო ეგრეა ახლა და მაგას ვერ გაიქცევი. შეხარ, გაწიჭი შეხარ, ვიცი. გრიმი ეს არის იმ უნიკალურია თან არა ყოფ სპეციალისტი. არა, ყავს ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი. ისეთები არ ვიცი, არ ჩანან. ბევრი არ არის და ამიტომ. ბევრი არ არის. ხო, გრიმი ძალიან ვინც მე ვიცოდი და მე თვითონ წყვეტა იყო დიდი. წყვეტა იყო, მე აი გავჭიტით უფრო ახალი თაობა და ძალიან ცოტა-ცოტა და ხა მოდის კიდე ახალი თაობა, ჯერ ისე ვზდი. კა, ვზდი ძალიან ბევრი. რატომ მიხვედი გრიმამდე იმიტომ, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ამბავი. ძალიან საინტერესო თემა არის ეგ. მე საინტერესებს ატომი ეს ბატონო მკახიძემ მკითხე იგი თქვა ჩვენ ჯუბილარია ბატონო და კი ბატონო გულოცავთ ბატონს ძალიან გულოცავთ აი აქედან მიულოცეთ ყველა და ბატონ რაღაცე მეთქა უკეთებდი მაგის კონცერტზე საშობაოზე დამიძახეს და ნუ იქ ნატუკა იქ ისე რა ქვია ნეკა და ხატავ და შემოვიდა და თკავს გოგოები ჯერ არა ჩქარა მუშაობდა მეოთხე ჯერ რომ შემოვიდა და პავზა აქ და ანუ რატო გადაწყვეტა გრიმიორობა? აი უცბა. ამით ხდა სიცილი. ეხლა რატო გაგახსნა დამეთქი? რატო გადაწყვეტა რომ გეკითხა? რა ვიცი, ეხლა იქა მივხვდი რომ უნდა მეკითხო. იცი რა არის? ეს მოხდა ძალიან უცნაურად და მე საერთოდ ვაპირებდი ფოტოგრაფობას. მართლა. კი, მაგრამ მე ამომყავი თავი ჰოლანდიაში, რომელშიც თურმე უნდა ჩამებარებინა ქიმია. ქიმია ჰოლანდიურად, ინგლისურად, გერმანულად არ ვიცი. რუსულად. იმდენად ოროსანი ვიყავი ამ მაში და მეთქი რა რა გავაკეთო მეთქი რა და უცბ მაშინ იყო გაზეთებში განცხადებები და იმ ოჯახში ცხოვრობდი მეუბნები მაგრამ მეიკაპ არტის კურსის არის ვიზაჟ და მეთქი ეს ვიზაჟისტი რა არის მაშინ არის ტერმინიც არის ხო ეს არის 91 წელი ზუსტად დეკემბერი თვე იანვარი თვე მაპატიეთ იანვარი თვე შეხედავთ მე და ეს ჩემი ჰოლანდიელი დედიკო და რამოდენიმე სკოლა ავირჩიეთ. წავედით, ნახეთ და ყველაზე მოსეთე ნორმალური და კარგი და პოსტორი და ისეთი თანხითაც, კეისიც მოყვებოდა, ჩანთა მქონდა პირველი მაშინ და შევიშალე მეთქი ვсё, თეატრი ჩემი, კინო ჩემი. ბედისწერა, ეს იყო ბედისწერა. ეგ რო არ მომხდარიყო, მე ხარ ვიცი რა მას ვიზავდი, იმიტომ რომ მე ჩემი საქმე ისე მიყვარს თან. აი არ ვიცი, მე ვარ ბედნიერი კიდე იმიტომ რომ მე მიყვარს ჩემი საქმე და არ მეზარება არასოდეს მუშაობა. ადრე ხარ შეიძლება სიცხიანი რომ მივდიოდი,
ეხლა რომ ვთქვა რომ სიცხე მომგამეფანტება ყველა მსახიობი და მივდიოდი სიცხიანი მიწედა დაბლა სიცხე. აი ეგრევე სამშობლო. აი იმდენად თავისი სახიობებს გემართებათ სცენაზე რომ გადიხარ. კი, რომ გადიხარ. აგრეთ იგივე ხდება კამერის წინ. ანუკა ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენ სტუმარი. არ ვიცი, მართლა ბევრი ეთერი გვინდა რომ შენ გისმინოთ და შენი ისტორიები მოვისმინოთ და დიდი მადლობა იმ ყველაფრისთვის, როგორიც ხარ იმ პროფესიონალიზმის, მე გიჟდები შენზე ძალიან მიყვარხარ, განსაკუთრებით მალე ჩვენი ვიდეოც დაიდება ჩემი და ანუკასი.